Președintele s-a halit inițiativa să aibă tipul dezvoltării proiectului cele bise vada beneficii arterau de noapte gaizre de băsă aibă tipul dezvoltării nul din hutz lâmde mozarte bise da samuzda hutz el zemot pensionare bise garda studente bise da dezvoltării. Vânzare va mișe să aibă săcartulos președint ba batumși șoată rustaveli să aibă bise umaglesi să salu bise axal gazde bătan șeho draze gaageta. Drazi toalisinem să halit inițiativa. Ecutnis. Detalii am și să aibă momdeu să informații o gămușe bine și încă. Săcartulos când de ama se mate bat xadi dit centre bia, xama gat coreile bia pire men uzar mazari sound opo sa shine bas da xlo bit oras sound muzdat samas milion dolare sak sakat oxte ba samet chino mumsa xlo bis vasazrisit tavari centri am region. Şi rogot beruş xat vasazrisit. Magra besu nai gos xel misat noi pire odrish katuri xalxistus. Pire odrish tabze chuen sazuka dobis. Titkmis nakhivar shvatskhot, magra chueni principuli programa, chueni principuli strategiul mizani. Ეს არის რომ საქართველოში ყველა ადამიანი უნდა იყოს დაზღვეული. საქართველოში ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს დაზღვევა ან თავის სამსახურიდან ან თავის გადახდილი ან სახელმწიფოს ხრიდან. საქართველოში არ უნდა იყოს დაუზღვეული მოსახლეობა. ებაზე გადავდივართ ეტაპობრივად. Და ვინაიდან სტუდენტებისთვის კიდევ ერთხელ მეორე ბევრი ხარჯია სხვა და სტუდენტი ჯერაც უდეც არ აქვს შემოსავალი. Ჩვენ ასე ვქთავაზობთ ამ ეტაპზე, რომ ერთ-ერთი პირველი კატეგორია წელს ისედაც ბავშვებს ვაზღვეთ 5 წლამდე პენსიონერებს ვაზღვეთ საპენსიო ასაკის ხალხს. Ერთ-ერთი ასევე პირველი შემდეგ კატეგორია პარალელურად ამის იყოს, რომ საქართველოში ყველა სტუდენტი იყოს დაზღვეული. მე სტუდენტებს მაინდამაც არ გჭირებათ სამეცნიერო მომსახურება, მაგრამ მეთქმა არ დაგაჭიროთ, შეიძლება ზოგს ფეხი გადაუბრუნდეს, შეიძლება სიცხემ ბევრი სწავლის გან თვალები ატკივდეს. ყველა შემთხვევაში სამეცნიერო დაწესებულები, რომელიც აქ იხსნება, უნდა იყოს თქვენთვის ხელმისაწვდომი. Შეგახსენებთ პრეზიდენტის ამ ინიციატივის შესახებ სტუდენტებთან შეხვედრაზე ბათუმში გახდა ცნობილი ეკა გაგუა საუბრობს პირდაპირ ეთერში. ეკა გისმენთ. Da, președinte, este săhali inițiativa principiului aris socialuri politicii naționali romelit cu care nașit ardeba boluram de nimet clizgan molubași dam politicii mihedui uaclos muma oși săcartulși aruna dar ce sarcerti adamiani romosat sa medicino dazgova arkneba meșegax să ne promu cu secta bridan săhamți pe დაზღვევს ყველა პენსიონერს და 0-დან 5 წლის ჩათვლით. ბავშვებს ამ კატეგორიებს უკვე პრეზიდენტის სახელი ინიციატივით შემატება. Კიდევ ერთი კატეგორია, ეს არის სტუდენტები და ამ ახალი პროგრამის დეტალებზე ორი უწყება ერთდროულად მუშაობს. მოგესალმებით ყველას დღეს 2 სექტემბრიდან ყველა ასაკის პენსიონერი და 0-დან 5 წლის ჩათვლით ბავშვები უკლებლი ყველა იქნება დაზღვეული. Სოციალურ დაუცველებს უკვე აქვთ დაზღვევა და პრეზიდენტმა გაანთქმოვანა ახალი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს studentevis dazgovas, rats zalian mishnalovania imisatvis, rom studenti, romsats romelis irtis uzarmazar pulks, imisatvis rom iqos ganatleba, aseve unda iqos dartsonebuli imashi, rom mas moxta ise rom raime problema sheekmna, mas ar unda gauchirdes, aset tanamedrove tipis savadopopoebshi misvla da კარგი მკურნალობის მიღება. პრეზიდენტის დავალებით ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ შეუქმნათ ყველა პირობა იმისათვის, რომ სტუდენტებმა ისწავლონ. ამისთვის ჩვენ ახლა ვმუშაობთ სადაზღვეო კომპანიებთან, იმისათვის, რომ შეიქმნას საბაზისო პაკეტი და ყველა სტუდენტი საქართველოში იყოს დაზღვეული. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ სტუდენტს ჰქონდეს შესაძლებლობა ისწავლოს და ნაკლებად აწუხებდეს სხვა პრობლემები და მაქსიმალურად იყოს კონცენტრირებული სწავლაზე. Informația უკვე აქვთ სტუდენტებს, ისინი აცხადებენ, რომ დამოუკიდებლად სამედიცინო დაზღვევის გაკეთების საშუალება მათ არ ქონდათ აქედან გამომდინარე. Ამ სიახლეს ისინი საკმაოდ დადებითად აფასებენ. Studenți ar maxim și să se vorbă rom, cum îi vede să dați voi o companie și da, dau eu zguio, adgan armușa, da, să șem de ex, fadă cu probleme bizgamo, da, este alian cargie, adgan să hanț e făcut cu azul su pasot. Alian cargie inițiativa, da, mă harul, da, te arăt un lucru, ala studenti am informații ca mă robi și este șem de gum, alian mă harul icnebian, am inițiativit, să hanț e făcut inițiativit. Შეგახსენებთ, რომ პრეზიდენტის ახალი ინიციატივის შესახებ მიხელ სააკაშვილმა ისაუბრა გუშინ ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრის დროს.